ხო ვართ უკიდურეს წერტილში კი, 60 მილი აქედან კუბამდე წყლით. ხო, ამის იქით უკვე კუბაა, ხო, და რომანი, რამდენი წელია აქ ხარ? 20 წელი. 20 წელი. 21 ესე. და საქართველოდან საიდან? კახეთი? არა, მთიული ვარ წარმოშობით. მე თბილისელი ვარ, მაგრამ მთიულეთიდანა ვარ წარმოშობით. ყოველი ადამიანის ოცნება აქ ცხოვრება. ამერიკელებისაც. მარტო ქართველების არა. ეს არის 2.4-ზე კუნძული, კრიმინალი ნოლი, საცობებში არა ხარ, ფეხით ან ველოსიპედით ჩვეულებრივ საქმეს გააკეთებ რა. სანოკვარი ოცნება. კი. აი ეს სახლი იყიდება აუქციონზე 27 მილიონად. აი ამ ნიშნულს ათვალიერებენ, აქედან არის 90 მილი კუბამდე და უბრალოდ სურათი რომ გადაიღონ, ამას ელოდება ამდენი ხალხი. ძალიან ისტორიულია ხო ეს ყველაფერი? კი. სალომე, როგორ ხარ მან? სად ხარ? მოგწონს? ათვალიერებ? Good. ქართველები ამ ქალაქში არიან? კი, არიან ქართველები, ხალხი ორ სამსახურს მუშაობს. ყველას თავის ცხოვრება აქვს რა. თავის ცხოვრება, თავის ინტერესი რა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა, გილოცავთ. საერთოდ, აი რა დღეს შევხვდით ჩვენ, ხედავ? მაგარ დღეს შევხვდით. წითელი აგურის რასაც ხედავ. სალომე ჰემინგუეის სახლი. აქ დადიან ექვს თითიანი კატები.